Sahili tamamisat da zisat da sulisat midisat marxvis nakhvari gansruldeba male amqiris 4 shabats da eklesia romelis am periodchi gangvsavlis თუ რას ნიშნავს იყო ქრისტიანი და სწორად მადიდებელი განკაცებული ღმერთისა რას ნიშნავს შინაგანი სულიერი ცხოვრება და რას ნიშნავს კერქვას სახელი ქრისტიანისა ეს ყველაფერი უკავშირდება ღმერთს რომელმაც იმგვარად შეიყვარა ადამიანი რომ მოვიდა ადამიანად და წარმოჩნდა ჩვენი დამოკიდებულება მის მიმართ თუ ჩვენ როგორი დამოკიდებულება გვაქვს ღმერთის მიმართ წარმოჩნდა იმით რომ ჩვენ იგი მოვკალით ჯვარს ვაცვით ეს არის ის რაც არასოდეს უნდა დაგვავიწყდეს და ამიტომაც დიდმარხვის შუაში დღევანდელი კვირა დღე იწოდება ჯვრის თაყვანისცემის დღეთ ჯვრის თაყვანისცემის კვირად რომ არ დაგვავიწყდეს აი როგორც ვასილი დიდის საიდუმლო ლოცვებში ვკითხულობდით დღესაც აღმოვიკითხეთ რომ ჯვრის მიერ ჩავიდა ჯოჯოხეთში ოღონ არ ვიფიქროთ რომ ჯოჯოხეთში ვიღაცეების ამოსაყვანად. არამედ ჩვენ უნდა ვიცოდეთ სად ვიმყოფებით. ჩვენ უნდა გვახსოვდეს უფლის სიტყვები ჩვენს მიმართ თქმული რომ სასუფეველში ადამიანის ყოფობა არის შეუძლებელი. არცეთი სიტყვა ღმერთმა ქნას რომ ჩვენ ისე გარდავიცვალოთ რომ სახარებისეული არცეთი სიტყვა მნიშვნელოვანი ახლა მისი ამოწურვა შეუძლებელია, მაგრამ არც ერთი მისი სიტყვა მნიშვნელოვანი ჩვენს გულს მიღმა არ იყოს და არ გაიაროს. და ეს სიტყვების მათ შორის, რომ ადამიანისათვის შეუძლებელია სასუფეველში მყოფობა, ჩემზეც განვიცადო, რომ ჩემთვისაც შეუძლებელია და რას ნიშნავს შეუძლებლობა ღმერთთან ყოფობისა თუ არა ჯოჯოხეთს, რომელსაც თითოეული ჩვენგანი საკუთარ თავში ატარებს. რომ მოკურთხოლმე ხშირად რას ნიშნავს ღმერთი ჩვენში, თუმცა ამას არაორაზროვნად პირდაპირ და მრავალგზის მოგვიწოდებს წმინდა წერილი. რას ნიშნავს და იმას ნიშნავს, რომ შენში ჯოჯოხეთია და თუ ღმერთი არ შემოვიდა, ასეთად დარჩება ეს ყველაფერი და ჩვენი მარადიული ხვედრი განისაზღვრება ჩვენი შინაგანი მდგომარეობით. მარადისობაში გასასვლელი ჩვენ გულში გვაქვს. და აი ჯვრის მიერ ჩავიდა ჯოჯოხეთად ნიშნავს, რომ ჯვრის მიერ მე ჯოჯოხეთში მყოფი გამომიხსნა, იმიტომ რომ ჩემთვის მოვიდა. ანუ ჩემს ჯოჯოხეთში ჩავიდა. ეს არის ერთგვარი ვერტიკალი სულიერი ცხოვრებისა, რასაც საიდუმლოებას, ანუ მისტიკას უწოდებთ, მაგრამ არის ჰორიზონტალური ჯვარი ცხოვრებისა, ვერტიკალი და ჰორიზონტალური ფთა. და ჰორიზონტალური ფთა ეს არის განკაცებული ღმერთის ერთგულება ამ სოფელში. ერთგულება არა მხოლოდ იმაში, რომ ყოველ კონკრეტულ სიტუაციაში, კონკრეტულ ადგილას, კონკრეტულ სივრცეში, კონკრეტულ ადამიანთან ცდილობდეთ მოიქცეთ ისე, როგორც ქრისტე მოიქცეოდა. თუმცა ეს ძალიან ძნელია, თითქმის შეუძლებელი. მაგრამ ამას უნდა ცდილობდეთ, არამედ მისი ერთგულება ნიშნავს იმასაც, რომ კარგად გავითავისოთ შემდეგი სიტყვები. მე თუ მდევნეს თქვენს გდევნიან. უარყავ თავი თვისი და შემომიდექი მე და ასე შემდეგ. ეს კიდე ყველას ძალიან გვიჭირს. იმიტომ რომ ადამიანს თუ რამე უყვარს ამ სამყაროში, ეს არის მართლა თუ უყვარს. ეს არის საკუთარი თავის არასწორი სიყვარული. არავინ სხვა არ უყვარს, გარდა საკუთარი თავისა, ისიც არასწორად, იმიტომ რომ ეფოფინება საკუთარ ეგოიზმს, ინდივიდუალიზმს,
ანგარებას, პატიმოყარეობას, სიამაყეს, სიამოვნებას, საკუთარ სიმართლეს ეფოფინება და უყვარს. Საერთოდ ადამიანს ძალიან შელახული აქვს აღქმის უნარი. Ჩვენი ტვინებიც კი, რომელიც ლოგიკურად აზროვნებენ, სხვადასხვანაირად მოქმედებს. Ჩვენ ყოველას გვენახავს, ალბათ გამოგვისტია, რომ რაღაცას ეუნები ადამიანს და ვერიგებს. Და როდესაც ეს ნათქვამი მრავალი ადამიანისათვის ხდება განკუთვნილი, მაგალითად ღვდლის შემთხვევაში. ღვდელი ვალდებულია, რომ მრავალ ადამიანს უთხრას. Პირველად ეს გამოცდილება, რომ შემოვიდა ჩემს ცხოვრებაში, გაოცებული დავრჩი, რომ ადამიანებს ერთს ეუნები და მეორე ესმით და მესამეს აკეთებენ. Და ეს ხდება მასიურად, ეს ხდება დღემდე. Და ფიქრობდით, რანაირად ხდება ასე? Და აღმოჩნდა, რომ ადამიანს აღქმის უნარში აქვს პრობლემა. Ყველას, მეც, თქვენც, ყველას. ყველანი სხვადასხვანაირად აღვიქვავთ გარესამყაროს. Სახარების მაგალითი რო ავიღოთ. Ერთ და იგივე ამბავს აღწერენ ოთხი მახარებელი. Და ნახეთ რა განსხვავებული ნიუანსებია. Და სხვათა შორის, სახარების ჭეშმარიტების ერთ-ერთი არგუმენტიც ეს არის ღვთისმეტყველების მიერ, რომ ესენი რომ შეთანხმებულები მოქმედებდნენ მახარებლები, ზუსტად ერთ და იგივეს დაწერდნენ. რადგან შეთანხმებულები არ მოქმედებენ, შესაბამისად ყველა ადამიანს თავისი აღქმა რომ აქვს, შესაბამისად ნიუანსობრივი განსხვავებებია. Მაგრამ არა არსობრივი იმიტომ რომ უფალი პირდაპირ ეუნება მათ, გახსოვთ ესეც წერია სახარებაში, რასაც მე თქვენ ახლა გამცნებთ. სულიწმიდა ღმერთი რომ მოვა, ეს ყველაფერს გაგახსენებთ და ყველაფერს განგიმარტავთ. ანუ სულიწმიდა ღმერთის გარეშე არ დაწერილა წმინდა წერილის არცეთი სიტყვა. ადამიანთან თანამშრომლობდა. ამიტომ იქ არის ადამიანური ნიუანსები, განსხვავებულობა რომ არის. მაგრამ ამავე დროს არის არსობრივი ერთიანობა, იმიტომ რომ სულიწმიდა ღმერთი არ დაუშვებდა, როგორც ყოვლის შემძლე არ დაუშვებდა ადამიანულ უძურებას, ქონოდა ის გასაქანი, რომ არსი დაემახინჯებინა ღვთის განკაცების. Და ჩვენ ლოგიკურადაც კი ადეკვატურად ვერ აღვიქვავთ იმას. Მოდი ასე დავთქვათ, თუ მღვდელი საუბრობს ღვთის სიტყვას, რომელიც არის სიმართლე, რომ სახარებაზე საუბრობს, და მაშინ ჩავთვალოთ, რომ სახარებისეული სიმართლე ობიექტური სინამდვილეა და ჭეშმარიტებაა. მისი აღქმა მაინც სხვადასხვანაირია, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვანაირად აღიქვავს. Და თუ დავამატებთ იმას, რომ მღვდელსაც შეიძლება ეშლებოდეს, მაშინ წარმოგიდგენიათ, რა სურათს ვიღებთ. ეს ლოგიკური აღქმა რეალობისა და ამას ემატება ჩვენი დაცემული ბუნება, ჩვენი დაზიანებული ბუნება. Და როგორც გითხარით, ჩვენი არაჯანსაღი სიყვარული ერთადერთი არსების მიმართ, რომელსაც საკუთარი თავი ქვია, ოღონ ისიც არაჯანსაღი, იმიტომ რომ გვიყვარს არა ჩვენში ღვთის ხატი და მსგავსი არსება, არამედ ჩვენში ის დემონური და პიროტყული მიდრეკილებები, რომელიც აი წევანდელი ცოდვები, რაც ჩამოთვალე იმით ხასიათდება. ეს არის გარანტირებულად ყველას მდგომარეობა, არავინ არ არის ამის გარეშე. და ესე იგი, როცა ლოგიკური აპარატიც კი ჩვენი არასწორად მუშაობს და ამას მერე ემატება ჩვენი სიამაყე, იცით, როგორი რთული ხდება ადამიანმა გაიგოს რა უნდა ქრისტეს. ადამიანმა ისწავლოს, იმიტომ რომ სწავლა სჭირდება მორჩილება. ყველანი ყოფილვართ პატარები და გარკვეულწილად ვიღაცებს პედაგოგიური მუშაობის გამოცდილებაც გვაქვს. ჩვენ ვიცით, რომ ბავშვი თუ მორჩილი არ არის ბუნების, მას ძალიან რაც არ უნდა ნიჭიერი იყოს, მას უჭირს, რომ ისწავლოს კარგად, მიიღოს კარგი განათლება. იმიტომ რომ ელემენტარულად უნდა დაიჯეროს. და როდის გამოვედით ჩვენ ბავშვობის ასაკიდან სულიერ ცხოვრებაში? როდის გავხდით ჩვენს დასრულნი, აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, ქრისტეს ასაკის, ანუ ქრისტეს მსგავსნის დასრული როდის გავხდით? ხომ არ გავხდარ ვარ? ესე იგი, სად ვიმყოფებით? ჯერ ისევ ბავშვები ვართ. პავლე მოციქული თავის ეპისტოლეში, ერთ-ერთ ეპისტოლეში ებრაელებთან თუ კორინთელებთან, საყვედურით მიმართავს
ეკლესიის წევრებს. თქვენ უკვე სხვების მოძღვრები უნდა ყოფილიყავით. Მაგრამ ჯერ კიდევ ისევ რძით იყვებებით, არ შეგიძლიათ დასრული ადამიანის საკვების მიღება. ჯერ კიდევ ქრისტიანული მოძღვრების საწყისებს განიხილავთ და იმ დიდ საიდუმლოებაში, რასაც ქრისტიანობა ქვია, ვერ შესულხართ. სხვების მოძღვრები უნდა ყოფილიყავით და ისევ იქახართ განუვითარებლები. პავლე ეუნება თავის გაზრდილებს, წარმოგიდგენიათ, პავლე ყავდათ მოძღვარი და ეს რა დღეში იყვნენ. ეს არის ჩვენი სერიოზული პრობლემა და თავარი მიზეზი იმისა, რომ ჩვენ ვერ ვიზრდებით სულიერ ცხოვრებაში. ეს არის საკუთარი ეგოიზმი და ინდივიდუალიზმი, საკუთარი მე, ოღონდ ცუდი გაგებით, არაპიროვნულობის გაგებით, არამედ სწორედ ინდივიდუალიზმის და ეგოიზმის გაგებით, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას, რომ ვისწავლოთ, რომ გავყვეთ იმას, ვინც არის მოძღვარი სიმდაბლისა, სული სიგლახაკისა. ეტარიყვნენ გლახაკნი სულითა, სული სიგლახაკი, ანუ სიმდაბლე, ადამიანი, რომელიც თვლის, რომ მას საკუთარი არაფერი არ აქვს. რომ დგახარ, რომ სუნთქავ, გული რო გიცემს, ტვინი რო მუშაობს, ნიჭიერებები რო გაქვს, რაღაც შენი ნიჭიერებების შესაბამისად რაღაც საქმეებს რო აკეთებ. ეს ხო ჩვენ, აი ჩვენი რა არის? რა არის აქ ჩვენ? განა ღმერთმა არ შემკმნა და არ მომიყვანა და არ დამადგინა ასეთად? ამიტომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ ჩვენში ქრისტიანობა უბრალოდ დაიწყოს, აღარ ვლაპარაკობ, რომ წვერვალებს მივახციოთ, უბრალოდ დაიწყოს, უბრალოდ გზაზე ფეხი შევდგათ, გზაზე, რომელსაც ქრისტე ქვია, მე ვარ გზა ამბობს, აი ეს რომ დაიწყოს, არაფერი გამოვა აქედან, თუ არ ვიფიქრე იმაზე, რომ უნდა მქონდეს სიმდაბლე გამოვლენილი, გამოხატული მორჩილებაში და ამავე დროს გამოხატული საკუთარი თავის, ანუ საკუთარი თავის, ანუ ინდივიდუალიზმის, პატივმოყვარეობის, საკუთარი სიმართლის, საკუთარი ნებელობის უარყოფაში. ლოცვებში ისოცხლე, ტყელად ვიცით ხოლმე, იყავ ნება შენი. ლოცვაში ისიც ვიცით, მამაო ჩვენო, ანუ მე შვილი ვარ, მომხედე. მაგრამ დანარჩენებს არ ვაკვირდებით. არ ვაკვირდებით ჩვენოს, მამაო ჩვენოს. რო მეზობელი რომელსაც ვერ ვიტანის ჩემი ძმა ყოფილა და უნდა მიყვარდეს, ვალდებულება მაქვს. წმინდა იყავ სახელი შენი, ანუ მე ჩემში სიწმინდე არ ყოფილა და შენ თუ გამწმენ. პური არსობისა, ანუ მე სიცოცხლე ჩემში არ ყოფილა, თუ რომ ვერა სიცოცხლე მგონი, არ არის სიცოცხლე. შენ ახარ სიცოცხლე პური, რომელიც გარდამოხედ ზეცი და მამას ვევედრები, რომ მომცეს, ანუ ქრისტე დამკვიდრდეს ჩემში და ასე შემდეგ. თურმე მე ვერანერი გამოცდას ვერ უძლებ და ვერანერი გამოცდას ვერ უძლებ. ვერანაირს. ჩემი თავისუფლება არასწორად მუშაობს. ჩემი თავისუფლება იხარჯება მიწიერ საკითხებში. ბოზბაში თუ ჩიხითმა, iPhone-ი თუ Samsung-ი, Toyota თუ Mercedes-ი, ეს პოლიტიკური პარტია თუ ის, ეს გლობალური პოლიტიკა თუ ის და ასე შემდეგ. აი ამ მეორე ხარისხოვან ან სისულელებში, ან მეორე ხარისხოვან დროებით რაღაცებში იხარჯება ჩემი თავისუფალი არჩევანი. და ვერ მივხვდი, რომ თავისუფლება იმიტომ მომეცა, რომ აქ მიწიერი საკითხები ვარჩიო? მაგიტო ძაღლს მაგალითად საერთოდ არ აქვს თავისუფლება, მხოლოდ ინსტინქტით მოქმედებს. მაგრამ შვენივრად კარგად არჩევს ხორცს პურისაგან, როგორც ხშირად მიტყვას, ის ხორცს ირჩევს. ფუტკარი, წერია, საერთოდ არანაირი თავისუფლება არ აქვს მას. მაგრამ ძალიან კარგად იცის, რომელ ყვავილზე დაჯდეს. ამ ქვეყნიური ჩვენთვის სასარგებლო არჩევანის გასაკეთებლად თავისუფლება არ გვჭირდება, ამისთვის არ მოუცია ღმერთს თავისუფლება ჩვენთვის. ღმერთს თავისუფლება მოუცია ჩვენთვის იმიტომ, რომ ტრანსცენდენტული სამყაროს მიღმიერი ყოფიერება საიდანაც არსებობს, თავისუფლების წყარო, ტრანსცენდენტული სამყაროს მიღმიერი ყოფიერება აქ ის არ არსებობს, არც საჭირო არ არის და არც არსებობს. იქიდან მომეცა და მომეცა იქიდან იმიტომ, რომ ისევ იქეთ გავიხედო და მივხვდე, რომ ქრისტე, რომელიც ჩემ წინაშე დგას, ქრისტე, რომელიც მეტყველებს სახარებაში ჩემს წინაშე, მივხვდე, რომ ის ტრანსცენდენტული სიცოცხლეა. ანუ სამყაროს მიღმიერი ღმერთი, ამას მივხვდე. ჩემი თავისუფლება ასე მუშაობს, ასე უნდა იმუშაოს ჩემმა თავისუფლებამ. მიმახვედროს, დამანახოს.
და არა და თავისუფლება პირდაპირ მიმულია ჩემს მორალურ პასუხისგებლობასთან. პასუხს ვაგებ არასწორად გამოყენებული, არასწორად რეალიზებული თავისუფლების გამო. პასუხს ვაგებ. მაგრამ მე ვერ უძლებ. სუფცხდები, სუმეშლება, სუქვენაგზნობები ძალავს ქვემოთ. ამიტომ მამაჩვენოში ღმერთს იმასაც ვეუბნები, განსასწრელში ნუ შემიყვან. ეს განსასწრელი არის გამოცდა. ვერცეთი ვერ უძლებთ ამას და ვაღიარებ. ვაღიარებ ჩემს უსუსურობას, ვაღიარებ. ნუ შემიყვან განსასწრელში. დაუცველი ვარ ეშმაკისგან, ბოროტი ეშმაკია. ნუ შემიყვან და დამიცავი მე ეშმაკისაგან, არა ბოროტისაგან. ჩვენ რეალურ ცხოვრებაში ჩვენ ასე არ ვფიქრობთ. მაინდამაინც ეშმაკისას არ გჯერა? ზოგს გადამეტებულად ჯერა, რომ ჯადოს მიკეთებენ და ზოგს საერთოდ არ ჯერა და თავი ქრისტიანად მიაჩნია. და ვთვლით, რომ რა განსასწრელი, რაც ყველაფერს კარგად ვაკეთებ და უძღვები და ვარკვევ. აი ამ არაჯანსაღი თავდაჯერებულობისაგან. საკუთარი, კიდევ ვიმეორებ, ინდივიდუალიზმისაგან, საკუთარი ეგოიზმისაგან, საკუთარი ამპარტავნებისაგან, პატივმოყვარეობისაგან, საკუთარი სიმართლისაგან, საკუთარი ნებელობისაგან უნდა გამანთავისუფლოს უფალმა. და მე ეს უნდა განვაცხადო და შესაბამისად უნდა ვეცადო და ვიცხოვრო. ამიტომაც ეს არის მდგომარეობა. მდგომარეობა. აი ამ ყველაფერთან ბრძოლა, რომლის გარაშეც ჩვენ ქრისტიანები ვერ ვიქნებით, ამიტომ ვკითხულობ დღეს, რომელსაც უნებს შემდგომა ჩემ და მოსვლა, ვისაც უნდა რომ მე გამომყვეს, უარყავ თავითვისი, აღიღენ ჯვარითვისი და შემომითექინ მე. აი დღეს ჯვრის თაყვანისცემის კვირას უფალი სწორედ აი ამას მეუბნება, რომ შენ თეოდორე, შენი თავი უნდა უარყო. თავი ნუ მოგაქვს რაღაცად. არაფერი არ ახარ ღმერთის გარეშე. ღმერთით ხარ ყველაფერი. აი ეს არის საოცრება, ეს ანტინომია. არაფერი არ ახარ ღმერთის გარეშე და თუ თქვენ არ გჯერათ, რომ ეს ესია, და როცა არ გჯერათ, რომ არაფერი ხარ ღმერთის გარეშე, წადით ხოლმე სასაფლაოზე და შეხედეთ. სასაფლაოზე ადამიანებს, რომლებიც ცოტა ხნის წინ ჩვენს გვერდზე ცხოვრობდნენ. და როგორც ხშირად მითქვავს, რამდენიმე ათეული წლის მერე ჩვენ ყველა საფლავებში ვიქნებით. აი ეს არის ადამიანი ღმერთის გარეშე. ეგ არის ადამიანი, აი ეს ხორცის მოკვდინება და მისი გაღწნა მიწაში არის ედგვარი სახე, სიმბოლო ადამიანისა, რომელმაც ღმერთი უარყო. აი ეს ადამისეული, ეს ცოდვა, რო უთხრა, რომ თუ მოგინდება სიკეთე და ბოროტების გარჩევა ჩემს გარეშე, შენ მოკვდები, ფაქტურად ეს უთხრა და ადამა ეს ღმერთი რა თმინა, ესედაც კარგად ვარჩევ რა არის კეთილი და რა არის ბოროტი. ეგ არის არს. რა თმინა ღმერთი? მე აგერ არა ვარ, გონიერება მაქვს. კეთილ და ბოროტს მე ვერ გავარჩევ და ღმერთი გავხდები, ყოვლის სოდრე. რაში მჭირდება ღმერთი? ნაყოფად რა მივიღეთ? და ესე იგი დაჩაჩანაკებული ადამიანი, მერე მკვდარი და გახწნილი და მიწას შერეული. და მიუხედავად იმისა, რომ ქრისტემ სიცოცხლე მოგცა, რომელიც ჯერ სულის გაცოცხლებით იწყება და მერე მკვდართა აღდგომაც იქნება, სხეულის სიკვდილი დაგვიტოვა, რომ არ დაგვავიწყდეს. რომ ღმერთის გარეშე ადამიანი არის ის, რაც არის მკვდარი ადამიანი. კარდაცრული, გახწნილი და საშლელად სანახავი. აი ეგ არის ადამიანი ღმერთის გარეშე. და ჩვენ როცა ვივიწყებთ, ჩვენ როცა გონია, რომ ღმერთის გარეშე რაღაცა ვართ, აი ეგა ვართ. გადით საფლავზე და ნახეთ რა ვართ. და აი მეუბნება, რომ შენ თუ გინდა, რომ მე გამომყვე, აი შენ ეს ეგოისტური ინდივიდუალიზმი, რომელიც სიამაყეში, ეგოიში, პატივმოყვარეობაში და ყველა მუბედურებაში ვლინდება, უნდა უარყო. ანუ შეში უნდა უარყო ლუასაბ თათქარიძე, მოკლედ რომ ვთქვა. შენ გაქვს განსაცდელები და ტკივილები ამ ქვეყნიური? იმიტომ რომ ეს არის კატორღა, ეს სამყარო და ეს არ არის სამოთხე. და ვისაც მოუნდომები აქვს სამოთხის აშენება, სისხლის გუბები დაუყენებია. ვისაც მოუნდომებია საკუთარი სიმართლის ცხოვრება, ტრაგიკულად დაუსრულებია, ყველას აბსოლუტურად. და შენ თუ გინდა, რომ მე გამომყვე, არა მარტო ესე იგი შენ თავი უნდა უარყო, არამედ ჯვარიც უნდა აიღო, იმიტომ რომ ეს სამყარო არის ადამიანისათვის. იმიტომ ადამიანი არ არის ცხოველური ყოფიერებისათვის და დემონური ყოფიერებისათვის გაჩენილი. ჯოჯოხეთი ეშმაკისთვის არის და არა ჩემთვის, როგორც ერთ-ერთი გავშია თიკანებისა და ცხოვარების შესახებ. ჯოჯოხეთი ჩემთვის არ არის ჯოჯოხეთი ჩემთვის და აქ ჯოჯოხეთის წინაგემოს ხილვა მაქვს და მე აქ ვიტანჯები და ჩემი ჯვარი მაქვს
და მეუნება ეს ჯვარიც აიღე და გამომყევი. არ მეუნება რომ ჯვრისგან განთავისუფლებ თეოდორე. არ მეუნება ჩვენ რომ წუწუნებ ცულ მოკლებას ვავლენთ, აბა მოვედი ეკლესიაში და აი პრობლემები ისევ მაქვს ადამიანს აქ ქვეცობიერი ამბოხი აქ მერთის წინაშე. როგორ ამდენ ხანი აქავარ და კიდევ წვალობ კაცო. Da сахарებაში რა გიწერია? Ну ვიგონებთ ჩვენ სხვა ქრისტიანობას, აი ქრისტიანობა. Უარყავ თავითვისი, აღიღენ ჯვარითვისი და გამომყევი. Ეს არის ის ვიწრო ეკლიანი გზა გოლგოთის. ჩვენ გავდივართ ქრისტეს გზას და წეღარო თქვი რომ აი ჩვენი ერთგულება ჰორიზონტზე ვერტიკალში გასაგებია, მისტიკაა და ჰორიზონტზე ეს არის ქრისტეს ერთგულება იქ რომ უერთგულოთ მას იმით რომ სადაც ვიმყოფებით იქ ისე მოიქცეთ როგორც ქრისტე მოიქცეო და ვეცადოთ ასე ამგვარად მოქცევას და გავყვეთ მას როგორც ტანჯულ და ჯვარცმულ ღმერთს და მას ის სიტყვები რომ მე თუ მდევნეს თქვენს გდევნიან ეს სიტყვები ჩვენზე აუცილებლად აღსრულდება რაღაცა დოზით ის რასაც რისი დატევნა შეგვილია ყოველას ეთნერი არ შეუულია ყოველას სხვადასხვა საზომი მიეცა დამტევნელობისა ქრისტესი საკუთარ თავში მაგრამ რაღაც დოზით აუცილებლად და ჩვენი დოზა ჩვენთვის მძიმეა და სხვისთვის მსუბუქი შეიძლება ყოფილიყო მაგრამ ჩვენთვის მძიმეა და ჩვენ იმაზე მძიმეს ვერ ავიტანდით ჩვენი ჯვარი უნდა ავიღოთ როგორც ქრისტემ აიღო ჯვარი ის ჯვარი რომელიც ქრისტემ აიღო მისი კი არისო ის ჩემი იყო მან ჩემი ჯვარი აიღო და ეხლა ჩემი პატარა ჯვარი ავიღო და გავყვე ეს არის მდგომარეობა რომლის გარაშე ჩვენ ქრისტიანები ვერ ვიქნები. მე აგძელებს უფალი, რამე თუ რომელსა უნდეს, ანუ სურდეს სულისათვის ის განრინება. ამ ტანჯვას ყოველგვარ ტკივილს ავაცილო ჩემი სული განსაკუთრებულად დისკომფორტს ავაცილო რომელსაც ქრისტიანობა მაძლევს. ეს გარანტირებულად არის. ადამიანი რომელიც იწყებს სულიერ ცხოვრებას, ის იწყებს ომს და მისთვის აღარ იარსებებს არც ერთი დღე, აი წამოკოტრიალებული და უჰ, აბა ეხლა რა გავაკეთო, რა შევჭამო, როგორ გავერთო? ეს დღე ქრისტიანისათვის აღარ უნდა არსებობდეს ასეთი დღე. ქრისტიანი ყოველ დღე ომშია, იმიტომ რომ ყოველ დღეს თავისი სიბოროტი აქვს, ისეთი, რომელზეც უფალი ამბობს. ხვალინდელ დღეზე ნერვიულო? რას ზრუნავ ხვალინდელ დღესათვის? დღევანდელ დღეზე იფიქრე, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს საკმარისი ბოროტება აქვს. რა არის ეს ბოროტება? რა ბოროტება მაქვს დღეს მე? ის ბროტება გაქვს თეოდორე დღეს რომ შენ დღეს ღმერთი უნდა გეპოვნა და იპოვე მიაგენი შენს თავში შეხვდი მას განიცადე შენი გული სიხარულით ამის ამოხტომას ესე იგი ცდილობს გულიდან იმდანათ უხარია რომ ღმერთი მას ეხება გაქვს ეს განცდა ანათებ თეოდორე ხარ ნათელი ამას ოფლისა მარილი ამას ოფლისა არა ხარ ესე იგი არ გიპოვია? ესე იგი დღეს რომ მოკვდე ღმერთის გარეშე რჩები? ესე იგი შეიძლება გითხრას რომ მერერა რო ღდელი იყავი, მერერა რო ხადაგებდი, მერერა რო რელიგიური იყავი, მერერა, მე შენ არ გიცნობ, ამის შანსი არსებობს კი როგორ არა? ხო და რა გიხარია? დღევანდელი ბოროტება ნახე, ამ ხელა მთელი სისავსი დგაგდა. გააკუ დრო რო წამოგორდე და უჰ, აბა ეხლა როგორ დავისვენო, რა ვჭამო, რა გავერთო? ამის დრო გაქვს? ნახეთ, პრინციპში მკაცრად რომ მიუდგეთ, მკაცრად რატო? ჩვეულებრივად რომ მივდგეთ ადამიანურად, ლოგიკურად რომ მივდგეთ, ხო გიყვარს ლოგიკური აზროვნება? თუ ქრისტიანული სამხედველობა გვაქვს, ქრისტიანული სამხედველობის შესაბამისად ლოგიკა თუ იმუშავებს, დავინახავთ რომ ესე იგი მე სამუშაო მაქვს ძალიან ბევრი და არანაირი დრო არ მაქვს იმისა, რომ რაღაცნაირად ესე მოვდუნდე და კომფორტულად ვიგზნო თავი. ამიტომაც რომელსა უნდა სულისათვის ისა განრინება ამ ვისაც უნდა ამ დისკომფორტს თავისთავად აარიდოს ვისაც ომი არ უნდა ომი არ უნდა ჩვენ ბრძოლაში ვართ ვისაც ეს ბრძოლა არ უნდა სულის განრინება სული ამ შემთხვევაში სიცოცხლე ვისაც უნდა რომ სიცოცხლე ამ ბრძოლას განარიდოს წარიწმიდოს იგი პირდაპირ ამბობს უფალი ხოლო რომელმან წარიწმიდოს სული თვისი ჩემთვის წარიწმიდოს, ანუ ჩემი სიცოცხლე არ მენანება ბრძოლისთვის. და მე როც თქვი რომ ქრისტიანი ვარ, ჩემში აქტუალიზირდა ბავშვობის დროინდელი აღთქმა, რომ ფუი ეშმაკს, ნათლობის გახსო. უარყოფ ყველანაირ ცოდვას, რასაც ქრისტეს საწინააღმდეგოდ ეშმაკი მაწვდის და ვამბობ რომ უნდა შეუდგე ქრისტეს და ვაცხადებ რომ მისი ერთგული ვარ, იმიტომ რომ ის ჩემი მეფეა და მე მისი მოქალაქე ვარ, მისი ზეცის სახელმწიფოს მოქალაქე ვარ. ანუ ომს ვიწყებ, ომს.
ამიტომ ეს ნიშნავს რომ მე წარწმიდავ ჩემ სულს ქრისტესთვის, ჩემთვის ამბობს უფალი. და ქმედითობაში გადაყავ სახარებისათვის ვარ მეგონოს რომ ეს იმდროინდელ მოციქულებს იყო სახარე სახარება აგერ მეც მაგ და სახარებისთვის ანუ ქმედითი მოწაფეობაზე მიბიძგებს უფალი. მაშინ მე გადავარჩენ ჩემ სულს, იმიტომ რომ ვიქნები ქრისტესთან. აი დღევანდელი დღე, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ჯვრის თაყვანისცემის დღე, როდესაც უფალ ჯოჯოხეთიდან ამოყავს ადამიანები და მე ამოვყავარ ჯოჯოხეთიდან, რომ ჩემ ჯოჯოხეთში ჩამოდის, ჩემგან, ამის სანაცვლოდ, ითხოვს აი ამას, რაზეც ჩვენ საუბრობთ. აი ამის გარეშე ვერცეთი ვერ ვიქნებით ქრისტიანები და თავს მოვიტყვინებთ. ეს ყველაფერი იოლდება. უფალზე მინდობით. აი ნახეთ როგორ ამბობს. იმიტომ რომ ჩვენ ამ ომში, ამ ბრძოლაში შეიძლება სულიერად დისკომფორტი ერთია. არსებობს კიდევ მოწამეობრივი ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით. სიტყვილს რო ნიშნავს მოწამეობრივი ღვაწლი, ეს რას ნიშნავს? როდესაც შენ საქმეზე რომ მიდგეს და შენი ბიოლოგიური სიცოცხლის დადება რომ მოითხოვოს ქრისტეს აღსარებლობა და რწმენამ, აი თუ მოგთხოვა ვიღაცამ რომ ქრისტე არ არის ღმერთი თქვი და დაგადო თავზე იარაღი. ღმერთმა ნუქნას რომ თქვა რომ არ არისო ღმერთი, რადგან თავზე იარაღი გიდებს. და ეხლა ხო ხვდებით რომ ესე პირდაპირ ჩვენ შეიძლება ესე არ დაგვაგდოთ, თუმცა ვინ იცის, აგერ აღმოსავლეთში რამდენიმე წლის წინ არისო თავებს რო ჭრიდნენ. სწორედ ქრისტეს აღსარებლობისათვის. არ გახსოვთ? ხომ იყო ესე? აი ესე. ანუ ვინ იცის, მაგრამ ყოველდღიურობაში ეს ძალიან ხშირად ხდება. ყოველდღიურობაში. უბრალოდ მე არ მინდა დავწვილმანდე ეხლა უამრავი მაგალითის მოყვანა შემიძლია, რასაც თქვენგან ვიგებ. საუბრების დროს და აღსარებების დროს როგორ ხდება ეს, რომ ადამიანს შეუძლია აი ჩვეულებრივი ყოფით სიტუაციაში უცებ დილას გათენ და ჩვეულებრივი დილაა და ისე გაიარა დღე ჩვეულებრივი ჩვენ საღამოს აღმოაჩინა რომ მან ქრისტე უარყო. იცით რამდენი მაგალითი ასეთი და თითოეული ჩვენგანი ამას აი ამ მდგომარეობას საკუთარ თავში იპოვის და აღმოაჩენს. ბევრი ძიება საჭირო არ არის. იმიტომ რომ რატომ ხდება? ჩვენ გვეშინია. სიკვდილის ხო გვეშინია და გვეშინია. მაგრამ გვეშინია ბევრი რაღაცის. ადამიანი როგორ შემომხედავს, გარემო როგორ აღიქვავს, ხათრი, დამოკიდებულება, პრობლემების შექმნა არ შექმნა, უამრავი ნიუანსია. აღარ ლაპარაკობ სიკვდილზე. სიკვდილის გამო შეიძლება ძალიან ბევრ მოუარყოს ქრისტე. ესმით განსაცდელები, კომფორტის გამო უარყოფა ქრისტესი და ასე შემდეგ. მაგრამ აი უფალი გვეუბნება, ნუგეშინინ მათგან, რომელთა მოსწყვიდეს ხორცნი. იმათი ნუგეშინია, ვინც თქვენ ფიზიკურად მოკლავთ. ხოლო სული სავერხელე წიფების მოკლად. არამედ გეშინოდენ მისა უფროს, რომელიც შემძლებელ არ სულისა და ხორცისა წარწმედად გეენიასა შინ. მიგვანიშნებს, რომ ხოლო ღმერთის უნდა გვეშინოდეს. ხოლო ადამიანი, რომელიც მე დამაზიანებს, უსამართლობით, ცილისწამებით, რაღაც პრობლემების შემიქმნის, ან მომკლავს კიდევაც, იმისი არ უნდა მეშინოდეს. შეიძლება რომ არ ვენდო მე ქრისტეს სიტყვას. ამას გეტყოდეთ თქვენ, რათა ჩემთან ამ შვიდობა გქონდეთ. სოფელს ამაში შინ ამ სოფელს ამას ჭირი აქვს, ჭირი, იმიტომ რომ თავადი ამ სოფლის ეშმაკია. მაგრამ მე გეუბნებით, ნუ გეშინიათ რამე თუ მე მიძლევი ეს სოფელი. არ ვენდო? გასმით მე აქ არა ვარ ესე გაგდებული შემთხვევით ამა სოფლის სტიქიებში ჩაკარგული, მე მისი შვილი ვარ, მისი. და იმან კი არ დამტოვა ესე, მოვიდა აქ. ჩემი ყოველი ღერითმა დათვლილია, არ ვენდო? და ნახეთ თავარი პრობლემა რა წარმოჩინდა. მე მაქვს დეფიციტი სერიოზული ქრისტესადმი ნდობისა, ვერ ვენდობი. პატარა ექსტრემალურ სიტუაციაში, ესე იგი გულის, ესე იგი მეპარება, ფეხები მიკანკალებს და აღარ ვიცი რა ვქნა და გამოსავალი ხშირად არის ხოლმე ის, რომ ქრისტე უარყო. ან დავმალოთ ჩემი ქრისტიანობა და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ჩვენ ამ ყველაფერზე, საკუთარ ინდივიდუალიზმზე და სიკვდილზე გავიმარჯვებთ, სიკვდილის შიშზე გავიმარჯვებთ, ეს არის ბიოლოგიური ინსტინქტი. და თუ ადამიანი გათავისუფლდება ამ ბიოლოგიური ინსტინქტისგან, ქრისტესთვის, არა ისე, რომ დადგეს მანქანაზე და 200 იაროზე დაიმტვრეს. ეს არის დემონური მდგომარეობის რაღაც განსხვავებული, რაღაც კონკრეტული ფორმა, თქვა.
მე გულისხმობ ან არასწორი რისკებს რო ეწევა ადამიანი, ხო? რაღაც არის ხოლმე შემთხვევები, როცა ადამიანი არასწორი რისკებს ეწევა, ვითომ არ ეშინია. ეს არის დემონური მდგომარეობა. მე ვამბობ ქრისტესთვის, თუ მე შევძლებ რო აღარ მეშინოდეს სიკვდილის და გავიმარჯო საკუთარ ინდივიდუალიზმზე, რომელსაც ყოველდღიური მუხჩაუხრელი შრომა ესაჭიროება, რომ საკუთარ ინდივიდუალიზმზე გავიმარჯო და ეს ყველაზე მეტად ვლინდება, კიდევ ერთხელ ხას უსვა. მე აღარ ვიცი რა ახმით ვიყვირო. ერთმანეთთან ურთიერთობას მიაქციეთ ყურადღება. ერთმანეთში ურთიერთობის თვალსაზრისით ეს აი ამაში ვლინდება, იმიტომ რომ მე მაგალითად გაოცებული ვარ, როგორ ახერხებენ ადამიანები. როგორ ახერხებენ ადამიანები ქრისტიანობა მთელი 8 წლი ჩაყარონ წყალში იმის გამო, რომ ადამიანთან ნორმალური ურთიერთობა არ შეუძლიათ. როგორ შეიძლება ამის გაკეთება? საკუთარი თავის მტრები რატო ვართ? რატო შეგვიძლია რომ ადამიანებს ფაქიზად არ მოვექცეთ? რატო შეგვიძლია ეს? რატო მართავს ჩვენში ყველაფერ სიამაყე ამპარტავნება? სად არის ჩვენი ქრისტიანობა? მე ამას ლაპარაკობ არა ვიღაცებზე, რომლებიც ღმერთს არ იცნობენ. ლაპარაკობ თქვენზე. თქვენზე ვინ ჩემ თვალწინ ახარ, თქვენზე ვლაპარაკო, სხვაზე არა. და აი თუ ჩვენ ვიბრძოლებთ საკუთარი ინდივიდუალიზმის წინააღმდეგ, თუ ჩვენ ვესწრებით რომ სიკვდილზე გავიმარჯოთ, მაშინ ამის ნაყოფი არის ამ სოფელშივე, ხორჩი მყოფნის პერიოდშივე ღმერთის ხილვა. საკუთარ თავში ხას უსვა ყოველთვის. და აი დღევანდელი სიტყვები გახსოვთ, რაც აღმოვიკითხეთ. რამე თუ არიან ვინმე აქ ამ მდგომარეთაგანი, რომელთა არ აიხილონ გემო სიკვდილისა, ვიდრემდე იხილონ სასუფეველი ღვთისა მომავალი ძალი. კუდრეთით აღდგარი მაცხოვრის ხილვა, რომელსაც ჩვენ ყოველი წირვის მერე ვამბობთ და დღესაც ვიტყვით, აღდგომა ქრისტესი ვიხილეთ. რომ ეს სიტყვები ჩვენთვის არ უნდა იყოს რაღაც ან მეტაფორა ან რაღაცა პოეტური გამშვენება, არამედ რეალობად უნდა იქცეს, იმიტომ რომ არაფერი აქ არ არის ისეთი, რაც რეალობად არ უნდა იქცეს. წინა წერილში თუ საღვთისმეტყველო ტექსტებში აი ეს რეალობა თუ იქცევა, რომ ჩვენ ვიხილავთ კონკრეტით აღდგარ მაცხოვარს ჩვენში, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვხედავთ სასუფეველს, ღვთისას, იმიტომ რომ სასუფეველი ეს თავად ღმერთია, ჩვენში დიდების, მის დიდებას ვიხილავთ საკუთარ თავში. ეს არის ناقოფი, როცა ადამიანი ღმერთზე აბსოლუტური ნინდობით იმარჯვებს საკუთარ ინდივიდუალიზმზე და სიკვდილზე. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც ჩვენ ამ ყველაფერში ხელს გვიშლის, რომ ყველაფერი ასე რეალიზდეს, ჩვენ კიდევ ერთხელ მე მინდა რამდენიმე მუხს აგიკითხავთ, რომ ესე იგი ჩვენ არასწორი მიდგომა გვაქვს ჩვენი რწმენისადმი და ქრისტესადმი, როგორც ღმერთისადმი. და ეს არასწორი მიდგომა აკეთებს იმას, რომ ჩვენ გავყავართ ამ არასწორ მიდგომას სახარების სექტორიდან, როგორც ვამბობთ, და ქრისტიანობის მიღმა გვაყენებს ჩვენი სოფხედელობა და ჩვენი რელიგიური ცხოვრების წესი. შეიძლება ჩვენი რელიგიური ცხოვრება, ჩვენი სოფხედელობა არ ემთხვევა სახარებას, შესაბამისად არ ემთხვევა ეკლესიის ფარგლებს და საზღვრებს. ეკლესიაში ვართ ნომინალურად, მაგრამ ფაქტობრივად გასულები ვართ. იმიტომ რომ ძირითად ღირებულებებზე ხშირად არასწორი წარმოდგენა გვაქვს. ახლა მე ჩამოგითვლით, აქ ეს ყველაფერი არ არის, რა თქმა უნდა. ეს არის ნაწილი, მაგრამ ეს ნაწილი, მცირე ნაწილი, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც ერთხელ და სამუდამო ჩვენში უნდა სწორად დაალაგდეს. აი ესეთი ფორმით ჩამოვწერეთ და წაგიკითხავთ. არ არსებობს სხვა ყოფიერება. ყოფიერება ხო გესმით რა არის? აი რომ ხარ და არსებობ და მოგწონ შენი არსებობა და ტკბები ამ ყველაფრით. არ არსებობს სხვა ყოფიერება. ქრისტეა ყოფიერება. ნამდვილი ყოფიერება. მის გარეშე არაფერი არ არსებობს, მის გარეშე ყველაფერი გაქრება, უბრალოდ გაქრება. ის არის ყოვლის მყრობელი. ღმერთი ყოვლის მყრობელი, გინახავთ ყველას, ტახსე მჯდომარე უფალი. მის გარეშე არაფერი არ იარსებებს. ეს არის წმენა ქრისტიანისა. არ არსებობს სხვა ყოფიერება, ქრისტეა ყოფიერება. არ არსებობს სხვა სიცოცხლე. ადამიანურ სიცოცხლეზეა ლაპარაკი. არა ქვაც ცოცხალია გარკვეულწილად, იმიტომ რომ ქვაში რო ჩაიხედო ელექტრონული მიკროსკოპით, იქ
ატომები თელი სამყაროა შიგნით მოძრაობს. Buzic მოძრაობს, ძაღლიც მოძრაობს, მაიმუნიც მოძრაობს, ადამიანიც მოძრაობს, მაგრამ ეს არ არის სიცოცხლე. სიცოცხლე არის ქრისტე, როგორც თვითონ ამბობს, მე ვარ სიცოცხლე. ამიტომ არ არსებობს სხვა სიცოცხლე, ქრისტეა სიცოცხლე. არ არსებობს სხვა თავისუფლება. წეგანაც ვთქვით, თავისუფლება ტრანსცენდენტული სამყაროს მიღმიერი ყოფიერება, ეს სულთა ლოგიკური, ფიზიკური კანონებითაც გამოდის ესე. ათეისტი მეცნიერებით პირდაპირ აღიარებენ, არაფერი თავისუფლება ამ სამყაროში არ არსებობს, ყველაფერი დეტერმინირებულია. ადამიანს ილუზია აქვს, აი ლუარსაბ თათქარიძეს ილუზია აქვს, რომ თავისუფალია. გესმის, აი ფსევდოლიბერალებს ილუზია აქვს, რომ ესე იგი ქვენ აგზნობების ჭკუაზე რო დადიან და რაღაცა ილუზია აქვს, რომ თავისუფალი არ არსებობს. სხვა თავისუფლება, ქრისტეა თავისუფლება. არ არსებობს სხვა სიმართლე. ქრისტეა სიმართლე. არ არსებობს სხვა სიმართლე. იმიტომ რომ ისაც ჩვენ სიმართლეს უწოდებთ, ის არის დამღუპელი. უკვე თუ თქვენი სიმართლე არ აღემატება ფარისევლებისა და მწიგნობრების სიმართლეს, ვერ შეხვალთ სასუფეველში და სასუფეველში ანუ ღმერთთან თუ არ ვიქენი და ამის მიზეზად სიმართლე მექცა, აი სიმართლე მექცა მიზეზად, რომ ვერ შევედი სასუფეველში. ეს სიმართლე სიმართლეა? ეგრე მიწაც საჭმელია მაშინ. შეიძლება დავყეჭო და გადავყლაპო, მაგრამ იცით რომ მიწის ჭამით ადამიანი ყდება. გესმით, ამიტომ არ არსებობს სხვა სიმართლე, ქრისტეა სიმართლე. არ არსებობს სხვა ღირებულება. ქრისტეა ღირებულება. ხშირად გვითქვავს, რომ ადამიანი კრო რაღაც ღირებულებათა ფასეულობათა რიგს რო გააკეთებს და ჩემთვის პირველი ეს არის, მეორე ეს არის, მესამე ეს არის. Ну თუ გონიერი ადამიანი თუ პირველი ღმერთი არა, თქო უნდა და დანარჩენი ყველა არ არის ეგერე. ყველგან ღმერთი არ არსებობს. პირველ ადგილზე ღმერთი და მეორეზე ოჯახი და მესამეზე სამშობლო და მეოთხეზე რა არ არსებობს. პირველზე ღმერთია, მეორეზე, მესამეზე, მეოთხეზე, იმიტომ რომ ღმერთის გარეშე არანერი პერსპექტივა, არც ოჯახურ ურთიერთობას, არც სამშობლოს. დედამიწას არ აქვს, მთლიანად დედამიწას არ აქვს, იმიტომ რომ დედამიწა განადგურდება და ესე იგი ნადგურდება არა მარტო პიროვნებები კვდებიან, არამედ მთლიანად კაცობრიობა და დედამიწა, რომელსაც კაცობრიობა ცხოვრობს, მთლიანად განადგურდება, იმიტომ რომ ზეჩაქრება. ანუ არაფერი არ არსებობს, არანერი ღირებულება არ არსებობს სინამდვილეში. სრული ნიჰილიზმია ღმერთის გარეშე. ამიტომ არ არსებობს სხვა ღირებულება, ქრისტეა ღირებულება. მხოლოდ ქრისტეა ღირებულება და მასთან ერთად ის, რასაც შეუძლია დაიტიოს ქრისტესთან ყოფნა. ვისაც შეუძლია დაიტიოს ქრისტესთან ყოფნა. არ არსებობს სხვა ღირსება. ეს საერთოდ ღირსება, ანუ არ ვიცი ახლა. ხო, ნუ ჩავთვალოთ, რომ თქვა ფუტკარი ღირსეულია, რომ თავსაკეთებს, ან შიმპანზე ღირსეულია, რომ ყველაზე გონიერი მაიმუნია თუ რა არის. აი რას ნიშნავს ღირსება? ან კომპიუტერი ღირსეულია, კომპიუტერი რომ მაგრად აზროვნებს, ახლა ესე იგი ხელოვნური ინტელექტის საოცარი ისინია, რა ქვია, შედეგები იდება და თქვა დიდი კომპიუტერი, რომელსაც საოცარი ხელოვნური ინტელექტი აქვს, საშიშიც რო ხდება უკვე იმ დონეზე, ღირსეულია ესა, ღირსეული. რას ნიშნავს ღირსეული? რას ნიშნავს ღირსეული? ადამიანი არაფერს არაშავებს, ბოჩოლა არაფერს არაშავებს, ღირსეულია? რას ნიშნავს ღირსეული? აი ახაც ძალიან მნიშვნელოვანია, ქრისტეა. ქრისტეა ღირსება. არ არსებობს სხვა სიკეთე. ამას იმდიდარ ჭაბუკს ეუბნება, არავინარ არის სახიერი, ანუ სახიერი კეთილს ნიშნავს. არავინარ არის სახიერი გარდა ღმერთისა. იმდიდარ ჭაბუკს ეს არ ესმის. არავინ არ ესმის. ეს ბევრი რამე არ ესმის. მან ქრისტე ვერ დაინახა და წავიდა. ხო და აი ჩვენ გონია რომ რაღაცა სიკეთეს ვაკეთებთ, ან რაღაცა სიკეთეს არ არსებობს სხვა სიკეთე, ქრისტეა სიკეთე. ეხლა ეს ურწმუნო ადამიანისათვის კითხვებს ბადებს. როგორ კაცო? ურწმუნო ადამიანში ბევრი კითხვები არსებობს, ძალიან ბევრი. მაგრამ ჩვენ ახლა ამას მე ვსაუბრობ ამ თეზისებს ვამბობ, ვახმოვანებ არა ურწმუნოებისათვის ამ შემთხვევაში, არამედ ჩვენთვის რომ გავახსენოთ საკუთარ თავს. ნუ არ არსებობს სხვა სიკეთე, ქრისტეა სიკეთე. არ არსებობს სხვა სიყვარული. ცნებას ახალს მოგცემ თქვენ, იყვარებოდეთ ურთიერთას. ანუ უფალმა იცის ხო რომ ცხოველს თავისი ლეკვი უყვარს. ამ სიყვარულზე არ საუბრობს. ცნებას ახალს მოგცემ თქვენ, იყვარებოდეთ ურთიერთას, ვითარცა მე თქვენ შეგიყვარებ. სხვა სიყვარული.
არც მეგობრობა არ არსებობს. მხოლოდ ერთი მეგობრობა, ქრისტიან მეგობრობა. ქრისტიან მეგობრობა. თქვენ მეგობარნი ჩემნი ხართ. ქრისტია სიყვარული, ქრისტიან მეგობრობა. არ არსებობს სხვა ბედნიერება. ბედნიერება. ბედნიერება ადამიანმა რა იცის რა არის ბედნიერება. აი ოჯახი რო ქორწინდებიან და გისურვებთ ბედნიერებას. Aramın arısız rahat bedniyere be, usur obem bedniyere be. Aslında ertuşi xedavan et solkmari xotsav sertmanız. Satsav idaz bedniyere, rahat bedniyere be zasav. Adamiyas areuliak, girebule bebe. Adamiyal ma, Roman mat kadats koytaro. Gmertis, ceganats gitar. Gmerti armin adam. Minda kavigor arısı katıda borotem. Gmertis gareşe. Xet snobadisa, ketilise da borotisa. Gmerti ara. Gmertis gareşe. Adamiyas arak sunari gar kuyos rahat ketil dar arı borot. Arak sami sunari. ეს არის მის უწმუნო ადამიანს. უწმუნო ადამიანი ამაყობს, როგორ მე არ ვიცი რა არის კეთილი, შენ მე მასწავლი. ხო და აი სამყარო რა დღეშია და საქართველოს რა დღეშია და საერთოდ რა დღეში ვარ. ადამიანმა არ იცის რა არის კეთილი და ბოროტი. არ იცის. და ის რაც იცის ინტუიციურად, იმიტომ რომ ღვთის ხატია. ის რეალურ ნაყოფებს ვერდებს და არდებს. ამიტომაც არის ერთადერთი ბედნიერება არის ეს, არის ქრისტე ბედნიერება. არ არსებობს სხვა მიზანი. ქრისტე ამხოლოდ მიზანი. მე მგონი ამას განმარტება არ ჭირდება მორწმუნე ადამიანისათვის. ეს ის ვიწრო კარებია. ოღონდ ძნელი საპოვნელია. მე ვარ კარი, ამ კარში თუ ვინმე შევიდეს და გამოვიდეს და საზობარი ვპოვოს და ეს კარი იმდენად ვიწროა, რომ ბევრი ეძებს და ცოტა პოულობს. არ არსებობს სხვა გზა. თავისუფლები ხო ვართ? ნახეთ, თავი სადაც მინდა იქცავო, წადი ბატონ. წადი. მაგრამ არ გიფიქრია იმაზე რომ თავისუფლება იმიტომ მოგეცა რომ ის ერთადერთი გზა იპოვო და შენი არჩევანი გახადო. არა, დადი ბატონო. და ის ერთადერთი გზა, იცით რატო ვერ პოულობს ადამიანი? ერთ-ერთი მიზეზი. ძალიან ვიწროა, უღიმღამო, ვიწრო და ეკლიანია. არ არის სანახავად კარგი. ფართე და დიდი განიერია და ლამაზი და მშვენიერი, რომელსაც წარსაწმადელად მიყავსო, გახსოვთ ხო? იმას ირჩევს, ის ჩააც ბედნიერია, ჭრელია ასე შემდეგ არ არსებობს სხვა გზა. ერთი ის გზა არა, ის სილამდვილეში გზა არ არის. ის არ არის გზა, გზა ერთია, რომელსაც მარადისობაში მიყახვა და ეს გზა თავად ქრისტეა. არ არსებობს სხვა სინამდვილე. სინამდვილე, რომელიც ობიექტურად არსებობს. მხოლოდ ღმერთი არსებობს ობიექტურად. ყველაფერი არის მისი ნებით არსებული ენერგია, როგორც მაქსიმე აღსარებელი ამბობს, სელი სამყარო არის ღმერთის მიერ შექმნილი ენერგია. ენშტეინი ამბობს მე-20 საუკუნეში, რომ მატერია ეს არის შედედებული ველი. ნახეთ რა როგორ თანხვედრაშია. მე-8 საუკუნეში მაქსიმე ამბობს, არ არსებობს სხვა სინამდვილე. ეს ველია, ველია. ენშტეინის ენით რო ვთქვა, ენერგია მაქსიმე აღსარებლის ენით რო ვთქვა. და ეს ერთად იგივეა ველი და ენერგია ამ შემთხვევაში. ეს არის ღმერთის ნებით არსებობს. არ არსებობს სხვა სინამდვილე. და სასაცილო ადამიანი, რომელიც ეს ცხოველი ხო არა ხარ არა, ადამიანი ხარ და უარყოფ მას და გინდა რომ რაღაცა გქონდეს, არაფერი აღარ დაგჭება და გახსოვთ უფლის სიტყვები, რაც გაქვთ, ისიც წაგერთმევათ. გახსოვთ ქრისტეს სიტყვები, რაც გაქვთ და გონია რომ გაქვთ, ესე ამბობს. რაც გაქვთ და გონია რომ გაქვთ, ისიც წაგერთმევათ. საშნელი სიტყვებია. ღმერთისა, რომელიც სიყვარულად იწოდება, ნახეთ რა საშნელ სიტყვებს გვეუბნება. აი შენ რაც გაქვს და როგორია გაქვს, ისიც წაგერთმევა და გაფრთხილებს. პასუხისგებლობის წინაშე გაყენებს, ჩვენ ეს არ გვესმის. არ არსებობს სხვა მარადისობა. ილუზია ქო რო აქ ადამიანს, ხო, გულგრილ ქრისტიანს, რო ხო აი ხანმეზიარები ხან არა ხან ისე ხან ასე ღმერთი გულში მყავს, ხო, აი მე რო გარდავიცვლები, მე ღმერთთან ვერსად ვერ იქნები. არ არსებობს მარადისობა ღმერთი, ღმერთია მარადისობა, ცალკე მარადისობა, ცალკე ღმერთი არ არსებობს, ღმერთია მარადისობა. ღმერთი კიდე ცოცხალია, პიროვნებაა და მასთან ურთიერთობის მონატრების ნასახი არ არის შენში. რელიგიური ვალდებულებით მოდიხარ ხან და ხან, რომ მაინც სინდისი გაწუხებს და ემან ვიღაცამ ჯადო არ გაგიკეთოს და ემან რაღაც პრობლემა ავათარ გახდე და რაღაცის გამო მოდიხარ, რაღაცის გამო მოდიხარ. გესმის, თვითონ ცოცხალი ღმერთი არ გინდა. და რო გარდაიცვლები, სად მიდიხარ? მარადისობაში ვერ ხარ, ვერ ხარ, იმიტომ ღმერთია მარადისობა და ის რაც არც მარადისობა, არც ღმერთია, არც ცოცხლია, რაღაცა გაუგებარი არსებობა, ამაგას ჯოჯოხეთი ქვია. არ არსებობს სხვა სამოთხე, ესეც ასევე. ადამიანს ილუზია, სხვა რელიგიებშიც არის, მაგაც არის მსგავსი რაღაცა. ადამიანს უნდა სამოთხე
და ქრისტეს არ იცნობს, უარყოფს ინტენსიურ ევქარისტიას, უარყოფს იესოს ლოცვას, უარყოფს სახარების კითხვას, უარყოფს 2000 წლოვან გამოცდილებას ეკლესიისას, ანუ წმინდა მამათა კითხვას, უარყოფს ყოველდღიურ ზრუნვას საკუთარ გულზე, როგორც ეკლესიამ გვასწავლა და უფალმა, რომ ესე იცხოვროს და თან უნდა სამოთხე და სამოთხე არ არსებობს, არ არსებობს სამოთხე. ქრისტეა სამოთხე. ჩვენ ეს უნდა ჩავიბეჭდოთ, სამოთხე არ არსებობს. Maradisoba არ არსებობს, სიცოცხლე არ არსებობს, ქრისტე სამოთხეს, მარადისობას და სიცოცხლეს. გინდა არ გინდა და სხვა რელიგიის წარმომადგენელი უნდა გახდე. ქრისტე არ გინდა, ეს არაფერი არ აგავს. არ არსებობს. არ არსებობს სხვა ღმერთი. ქრისტე ღმერთი. დღესაც გაიგონებთ ბოლოს ამ სიტყვებს, ზიართქვე რო ეზიარებით მერე. რომ ჩვენ ქრისტეს გარეშე სხვა ღმერთი არ ვიცით, არავის არ გვინახავს ღმერთი როგორია. ერთადერთი ღმერთი, რომელიც ადამიანს უნახავს, ეს არის ქრისტე, რომელიც მოვიდა და თქვა, მე ვარ ღმერთი და გვითხრა ეს, ვიღაცა მიიღო, ვიღაცა არ მიიღო. მე ვარ ღმერთი გვითხრა, ადამიანად მოსული. არავის არ უნახავს ღმერთი, არავის, ჩვენ წინა წელებში გვიწერია ეს. დანარჩენი არის წინასწარმეტყველების მიერ მოცემული მათი რელიგიური ზოგჯერ სწორად მომუშავე რელიგიური ინტუიცია, ზოგად არასწორად მომუშავე რელიგიური ინტუიცია, სულ წინასწარმეტყველი რო არის და ვისიც სწორად მუშაობდა, ისიც გვაწვდის ადამიანურ ენაზე ურთულესად, იმიტომ რომ ნუ აი ძალიან ძნელია ღმერთის შესახებ რამე თქვა. მით უმეტეს ის წინასწარმეტყველნი თავად ცოდვილი ადამიანები იყვნენ, დავით მეფსალმუნე მაგალითად და ყველა. თვითონ მოვიდა და გითხრა რომ მე ვარ. და ჩვენ რაც ვიცით ღმერთის შესახებ, ვიცით მისგან, ქრისტესგან, ჩვენ სხვა ღმერთი არ ვიცით. ამიტომ არ არსებობს სხვა ღმერთი, ქრისტე ღმერთი და ვინც ქრისტე იხილა, მამაც იხილა და სულიწმინდა ღმერთიც ქრისტეს ძიდების გამო შენში მკვიდრობს. ყოლა წმინდა სამებე ღმერთი სხილვა მხოლოდ ძის მიერ არის შესაძლებელი და სადაც არის ძე, იქ არის მამაც და სულიწმინდაც. იმიტომ რომ ერთი არსებაა. აი ეს ყველაფერი, ჩვენში თუ არ გაცოცხლდა, მაშინ დღევანდელი დღე, რო ჯვრის თაყვანისცემის კვირაში ვიმყოფებით და ქრისტეს ჯვარცმას რავშვებით, ვზეიმობთ თუ რას ვაკეთებთ? არ ვიცი რა, რა დავარქვა ამას. მხოლოდ ამ შემთხვევაში რეალიზდება ეს ყველაფერი და მე ვფიქრობ, რომ თუ ეს ყველაფერი ჩვენ გვინდა, რასაც ვისაუბრებთ, მაშინ ვზეიმობთ. იმიტომ კი არა, რომ ქრისტეს ტკივილები გვიხარია. იმიტომ რომ მას რომ მეტკინა, მან ნაყოფი გამოიღო ჩვენში. და მას უხარია. აი ეს არის აზეიმებელი. და თუ ჩვენში ნაყოფი არ გამოიღო და თუ ჩვენთვის ეს ყველაფერი დახურულია, მაშინ სრულ გაუგებრობაში აღმოჩნდებით უფალმა დაგვიფაროს ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.